ჩვენი ამოცანა არის საზოგადოება შევახსენოთ, თუ ჩვენ გვაქვს სურვილი რომ გამოჯანმრთელდეთ ნებისმიერ სიტუაციაში, ჯერ უნდა დაისვას დიაგნოზი და ჩვენ ვაღიაროთ რომ ავათვართ. როდესაც დღეს ჩვენ ამ თემაზე ვსაუბრობთ, რაზედაც თქვენ უკვე რამდენჯერმე ხაზი გაუსვით მორალურ ზნეობრივ ღირებულებებს, რომელმაც ფერი დაკარგა და ნაცრის ფერი უღიმღამო და მეასე ხარისხოვანი გახდა და ამაზე გარკვეული ნაწილი წუხ საზოგადოების, მაგრამ გარკვეულმა ნაწილმა ჩათვალა, რომ ეს არ ღირს იმდენ დარდად, რომ ამისთვის ან დრო დავკარგოთ, ან რესურსი. პირიქით შეგვიძლია არამარტო ჩვენ ადაპტაცია, არამედ შვილებიც კი გავწვრთნათ ამ მიმართულებით, დავიპყროთ წარმატების წვერვალები, რის ფასადაც არ უნდა დაგუჯდეს. მაგრამ ჩვენ ახლა ვსვამთ იმის დიაგნოზს და ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში გავერკვიოთ იმ დიაგნოზში, რომელმაც შეიძლება საზოგადოება კონკრეტულ ფაქტებამდე მიიყვანოს. ამ შემთხვევაში კონკრეტული ფაქტის იზოლირებულად განხილვა კი არ არის მთავარი. ჩვენ ამით ვამბობთ, რომ საზოგადოებას აქვს პრობლემა და საზოგადოების პრობლემა, მაგალითად მშობლების და შვილების ურთიერთობების პრობლემა, კონკრეტულ ფაქტებად წარმოგვიდგება. რა სამარჯვებს ვაძლევთ ჩვენ შვილებს, რას ვასწავლით ჩვენ იმისათვის, რომ ისინი აი ამ სოციალურ საზოგადოებაში ერთი მხრივ იყვნენ ზნეობრივი, ადამიანური ღირსებებით აღსავსენი და მეორე მხრივ არ იყვნენ დაუცველნი? აი რა, სად არის ეს ოქროშუალედი? ძალიან კარგი კითხვაა და ეს ოქროშუალედი არსებობს. ფსიქოლოგები ამას ვეძახით ასერტიულობას. ასერტიულობა არის თვისება, რომელიც გულისხმობს იმას, რომ შენ არ ახარ აგრესორი, შენ არ ძალადობ ადამიანზე, მაგრამ შენ არაძალადობრივი გზით იცავ შენ პოზიციას. შენ შეგიძლია შენი პოზიციის და შენი, ასე ვთქვათ, თავის დაცვა. ეს იმას არნიშნავს, რომ შენ ვიღაცას პირველი ეტაკები ან მას შეურაცხყოფას მიაყენებ. თუნდაც პასუხი შენი არ უნდა არ იქნება შეურაცხყოფელი მისთვის, შენ შეგიძლია თავი დაიცვა და შეიძლება დაარტყა კიდეც. ეხლა ეს ჩვეულებრივი რაღაცაა, როდესაც შენ თავს იცავ. მაგრამ საუბარია ერთმანეთის შეურაცხყოფაზე და დამცირებაზე. ჩვენ საზოგადოებაში ჩვენ ამას ვერ ვამჩნევთ. ჩვენ გვაქვს ძალიან მაღალი ზღურბლი, ვერც მასწავლებელი, ვერც მშობელი, ვერც შემდგომში უკვე ახალგაზრდები. ამას ვერანაირად ვერ აფიქსირებენ, რომ ისინი ამცირებენ ვიღაცას. ისინი შეურაცხყოფას აყენებენ ადამიანს. აყენებენ სხვის ღირსებას საკუთარი ღირსების წარმოჩენისათვის. და ეს არის ჩვენი საზოგადოება. ჩვენ ცხოვრობთ ასეთ საზოგადოებაში და მინდა გითხრათ, რომ ისევ ანალოგს ტვინთან მოვიყვან. ადამიანის თავის ტვინი პათოლოგიურ მდგომარეობაში კარგად ცხოვრობს. ჩვენ ვიცით, თქვენ ექიმი ბრძანდებით და იცით, რომ ანევრიზმის პირობებში სანამ ეს ანევრიზმა არ გასკდება, მშვენივრად ფუნქციონირებს. ხოლმე არაფერი არ აკლია მას. და აი ეს პათოლოგიური, როგორ ვთქვა, გარემო ეგუება ეს ტვინი იმისთვის, რომ ადაპტური თავისი ფუნქცია განახორციელოს. ჩვენც ესე ვარ. ჩვენ ეს ნორმალური გონია. და როცა ვიწყებთ ამის ამაში ჩარევას, ეს არის ძალიან მტკივნეული, ისევე როგორც ტვინში ანევრიზმის ოპერაციის შემდეგ ადამიანი თითქმის ყველა უნარს ერღვევა, ეს უნარები, სანამ მერე ისევ თავიდან ახალ ნორმალურ ფუნქციონირებას ტვინი არ სწავლობს. ჩვენი საზოგადოებაც ესეა. ნებისმიერი ჩარევა ჩვენი საზოგადოებისთვის არის ამ ტიპის ჩარევა, არის მიუღებელი, იმიტომ რომ ესეა მიჩვეული. ეს არის მისთვის ნორმა. ეს არის ადაპტური, ეს არის მთელი უბედურება, რომ ჩვენთვის ესეთი ქცევა არის ადაპტური ქცევა. ჩვენ რომ მივიხედ, მოვიხედოთ, ჩვენ ნახავთ, რომ ყველა ესე იქცევა. და ჩვენ ვართ გამონაკლისები. ყველა იგინება დედას, დიდი ან პატარიანა, მედიიდან ბილწიტყვაობა გესმის, ეზოში ბილწიტყვაობა გესმის და ძალიან უკვირთ, როდესაც ვიღაც ჩემნაირი ტიპი, მაგალითად ეზოში, ადამიანებს ეუბნება, რომ ეს არ არის სასიამოვნო მოსასმენი. ძალიან უკვირთ ეს. როდესაც მე ვერ ვიკავებ იმპულს, მოთხოვნილება ეხლავე უნდა დავიკმაყოფილო, აუცილებლად დაუყოვნებლივ და არ გადავავადო. ამას მე არავინ არ მასწავლის. მე არ მასწავლის არავინ სხვისი
გათვალისწინებას, რაც არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი უნარი ჩვენი ტვინის, მე არავინ არ მასწავლის მიზნით განპირობებულ დაგეგმვას, მერე ამის კონტროლს, ამის ანალიზს და ჩემი ქცევების რისკის შეფასებას, განსაკუთრებით მოზარდობის ასაკში. ჩვენ ვიცით ძალიან კარგად, რომ სარისკო ქცევები ბევრი მიზეზის გამო მატულობს, მაგრამ მოზარდი კი არა, მოზრდილი ადამიანიც კი დღეს ჩვენთან სრულიად დაუფიქრებლად, აი სრულიად ავტომატურად და რისკიანად იქცევა. დიახ. და შედეგზე არ ფიქრობს, რა შედეგი მოყვება და ეს იცით საიდან მოდის? ბავშვობიდან, როდესაც აი ჩვენ ჩარჩოზებს საუბრობდით, ჩვენ საუბრობდით თავისუფალ არჩევანზე. მე როდესაც თავისუფალი არჩევანი მაქვს და ესეთი აკრძალვა კი არა, მორჩა არ შეიძლება, ან საერთოდ არ რეაგირებენ ჩემს მიუღებელ ქცევაზე, აი როდესაც აი ესეთი დამოკიდებულება აქვს ჩემს მიმართ და მე თვითონ არ ვირჩევ რომელიღაც აგზას, გამოდის რომ მე ვერ ვაკონტროლებ და ვერ ვარეგულირებ ჩემ, ასე ვთქვათ, ყოფიერებას, ვთქვათ ესე, ეგზისტენციას და მე არ ვფიქრობ რა შედეგი მოყვება ამას, იმიტომ რომ მე უნდა ვაგო ჩემი ქცევის შედეგზე პასუხი. არა დედამ, არა მამამ, არა ბებიამ და არა ბაბოამ, მე უნდა ვაგო პასუხი იმაზე, არა აქვს მნიშვნელობა ვის მიმართ, საკუთარი თავის მიმართ, ჩემი ახლობლების მიმართ თუ ჩემი მეგობრების მიმართ, რომ შედეგი რაც დადგა, ის ჩემი ქცევის შედეგი იყო. ჩვენი საზოგადოება, შევხედოთ ახლა როგორი საზოგადოება, გადაბრალების და თავის მართლების. ჩვენ არასოდეს არ ვამბობთ, რომ უი შემეშალა, მე შემეშალა, მე საზოგადოებას ჭირდება მკურნალობა. ჩვენ და ვთქვათ, რომ ჩვენ გვჭირდება მკურნალობა და უფროსებმა შევხედოთ საკუთარ თავს სარკეში. Facebook-ში ჩავიხედოთ და როგორ ვლანძღავთ ერთმანეთს. თქვენ ამბობთ მკურნალობაა საჭირო. ეხლა თქვენ ექიმი ბრძანდებით, ქალბატონო მარი და თქვენ იცით ძალიან კარგად, რომ თუ მე როგორც პაციენტს სურვილი არ მაქვს, თქვენ მე ვერ მიმკურნალებთ. დიახ. და თან არი კიდე მკურნალობისადმი დამორჩილება, ხო? აი, რასაც თქვენ ექიმები უწოდებთ, რომ მე, რასაც მე თქვენ დამინიშნავთ რეცეპტს, იმას გავაკეთებ თუ არა, დავლევ თუ არა დროზე წამალს და ასე შემდეგ.